არსებითი სახელი ატარებს საგნობრივ მნიშვნელობას, აღნიშნავს საგანს ან მოვლენას, საგნის ნაწილს ან მოვლენათა მთელ ჯგუფს. მიუგებს კითხვებზე ვინ და რა. რუსულ არსებით სახელს სამი სქესი აქვს: მდედრობითი ჟენსკი, მამრობითი მუჟსკოი და საშუალო სრედნი. იმისთვის, რომ გავიგოთ თუ რომელ სქესს მიეკუთვნება არსებითი სახელი, უნდა დავაკვირდეთ მის დაბოლოებას სახელობით ბრუნვაში. მდედრობითი სქესის არსებითი სახელები ბოლოვდებიან ა, ია და მეხკი знაკზე. მაგალითად, კნიგა, ნიანია, ნოჩ. მამრობითი სქესის არსებითი სახელები ბოლოვდებიან ი, მეხკი знაკზე და თანხმოვნებზე. მაგალითად, კრაი, დენь, სტოლ. საშუალო სქესის არსებითი სახელები ბოლოვდებიან ო, ე და იოზე. მაგალითად, ოკნო, მორი, რუჟიო.